Moget să ne vedem cu un lucru. Geoti misi YouTuber să simi asta și așam cu un lucru de mori episod. Cartul îi pierd urtișe să găb. Montenegro și minimalul de gât din martie și am de suti este să cartul de de călătoria este tumbra. Mă am dai în siuiet școală și anit xona arăm gamuri să geoti misi YouTuber de dar că nu zâriți gălăgi. Trei sali an didi mai cisma o dișiu arda să amori certa să năcotul așa zâmen și anit super bicebi. Tamashi, ne vreau urgent să vă zic, Asi procent realuri energia. Pirueli time șene gangar și aris 0-0. Șega se eto ce sponsorobi arian turistuli compania Voyageri de energeticuli sasveli kabisa romul shezina sheglia Nicorasa da Libres xelebshi, asave choni partneria sa informatsio gamotsema Golgi ra chexeba tamas, iqo momentebis garshe, magram imets vitovebt ro meore taimi ikneba uk momentiani da gagra gaitans gols rata gaudje shemdeg etapse. Meori ta imi dai ce con numit nuli, gergerovi ta momenti argo, ra. Vaime, aburti aigo, vaime, vaime, da uit ca de sa izem bravo! Ormos da merve cuce, sa! Ormos da meter tine cuce sa mi scolo dați în aurda sub piesta, sa alianța a catua coliga stani tu vinerul tamași dau grumeț. Samoza meore tuta cu nagaris gatena vrebi scargi șanse tuta guram samuși a dar tuli ho X a da sitga sustat mei care Samoza meore tuta cu nagam meore gaușuit kere selidze dres Gagra și am adgălu bași ari sau câte somo tamași Bravo Daulis Այդպես արդեն արգան ուղի 71-ը ծուծե ձելմա իղսնա գագրաս կարի Սաջերը մոտ ապկաշարասուլ է դաղխուզատղած 80 մետրի դա, մագրամ Մոնտենեգրոսան մեկ արե արիս ձալիան դամաջեր է բելի Salut!
ძალიან ძალიან დიდი მადლობა თითოეულ კომას, თითოეულ გულშემატკივარს, რომელიც მოვიდა, ხარში დაგვიდგა, გულშემატკივრა, ჩვენ რაც შეგვეძლო მაქსიმალური ჩავდეთ. ჩვენ ბიჭები რომ სანამ გამოვიდოდი გასახლებიდან, ვთქვით რომ ისე უნდა გვეთამაშა, რომ ბოლოს რომ მივიდოდი გასახლებში, გული არ დაგწყვეტოდა. მე მგონი მაინც გამოგვიდა ასე თუ ისე მართალია წავაგე და დამგონი ეხა უფრო დაგწადგული ერთი გოლი. ო, ერთი გოლი, აი ეს ერთი გოლი, აი ისევ აი რაღაცა ისეთი გოლი მივიღეთ, რომ გული დასაწყვეტია. ერთნაირი ძალიან პატარა აბიჯი გვაკეთა და ალბათ ორმაგად გულსა და საწყვეტი, აი რას იყო თამაში, შეგვეძლო თუ არა? კი, შეგვეძლო. ჩემი აზრით შეგვეძლო უბრალოდ. აი რა დაგვაკლა შენი? დაბულობა და გამოუშვენელობა. პირველად ამ ხელას პარიზზე 11 და მაწყაც ალბათ პირველად თამაში. ალბათ აი ესეთი ახლოს რო ვიყავთ მიზანთან კიდე უფრო გულდა საწყვეტია რომ აი რამდენიმე გოლი კი ერთი გოლი დაგვაკლდა გინდა არ გინდა ესეთ თამაშებზე მაინც გამოცდილება გამოსაჩობა აი ჩემს აზრით არაფერი დაგვიკია გოლი და სული საწყენია რომ ესეთ თამაშს ვერია ესეთ რამდენიმე აყურებლის წინაშე ბევრს არ უთამაშია და ძალიან გასახარია და მინდა თითოეულ მათგანს, თითოეულ პატარას თუ მოხუც, ვინც აქ მოედანზე იყო, დიდი მადლობა გადავუხადა როგორც ჩვენს. არის თუ არა ეს დღე გაგრას ახალი ისტორიის დასაწყისი? რა თქმა უნდა, ჩვენ პატარა კლუბი ვართ, რომელიც ცდილობს რომ წინ წავიდეს და ჩვენ დავიწყეთ შენობა კლუბის. რა თქმა უნდა, წლიდან წლამდე უკეთესები უნდა ვიყოთ. ჩვენი მთავარი მიზანი ეს არის. ერთი-ერთი მატჩი დასრულებული ალბათ ის მომენტი როცა ერთი გოლი გაკლდება თამაშის გადასარჩენად არის ყველაზე გულსაწყვეტი ყველა მნახველს გაგრა შეეძლო ამ თამაშის გადარჩენა და არ დაგავიწყოთ რომ გაგრა არის ის გუნდი რომელიც მეორე ლიგაში თამაშობს და ეთამაშა მონტენეგროს ვიცე ჩემპიონს და შემიძლია თქვა ამიჭებზე ყოჩახმე დასუკრა ამიჭებს და ჯერა რომ ეს არის მათი ახალი ისტორიის დასაწყისი მე მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენი სპონსორები არიან ტურისტული კომპანია ვოიაჟერი და ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომელიც ეხმარება ჯეოთის განვითარებაში და მჯერა რომ ეს არის ახალი ისტორიის დასაწყისი.